მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. აზრები, რომელიც გონებაში გიტრიალებთ. საით მიყავხართ თქვენ ამ აზრებს? რას მოგიახლოვებთ თქვენი აზრები? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი აზრები გვიტრიალებს თავში. რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი გზაც. რისკენაც მიდის ჩვენი აზრები, იქით მიდის ჩვენი ენერგეტიკაც. ვიზედაც ვფიქრობთ, ჩვენს აზრებს ვისაც ვუგზავნით, იქით მიდის ჩვენი ენერგია და ჩვენ ვწვებავთ მას აი ამ ენერგიით. მოდით ვნახოთ აბა რა სიტუაციაა ამ მხრივ თქვენს ცხოვრებაში, ესე იგი აზრები, რომელიც გონებაში გიტრიალებთ. საით მიყავხართ ამ აზრებს? ნახოთ, თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერი. მინდა გითხრათ, რომ ეს იყო პირველი დასტა, რომელზედაც ვისწავლე მე ტარო და ძალიან მიყვარს. ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ფრიად სასარგებლოა ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ახლა წუთი წუთზე. აზრები, რომელიც გონებაში გიტრიალებთ. საით მიყავხართ თქვენ ამ აზრებს? რას მოგიახლოვებთ თქვენ ეს აზრები? თუ დააკვირდებით ჩემო კარგებო ადამიანის გონებაში, აი ეს აზრები დახტიან. ხან ერთ რამეზე ფიქრობთ, ხან მეორეზე ფიქრობთ. ქაოსია, ხო? ქაოსი. და ეცადეთ ყოველთვის, რომ პოზიტიურად იაზრონოთ, პოზიტიური აზრები გქონდეთ. იმიტომ რომ ნეგატიურ აზრებს ძალიან დიდი ენერგია მიაქვს. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენს ფიქრებთან ერთად თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები არის ძალიან მატერიალური. აი ახლა ვისაც რეზონირდება ახლა ეს ძალიან ისეთი საჯარო გაშლა არის, ცოტა ისეთი სპეციფიური, რომ ყველაზე არ რეზონირდება გესმით. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ახლა კონკრეტულად ვინც მისმენთ ახლა თქვენია ეს ინფორმაცია და რაღაც. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ ვიზედაც ვისაუბრებ. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც კმაყოფილია თავისი მატერიალური ცხოვრებით, მაგრამ კიდევ უნდა რაღაც. აი ეს აზრები გიტრიალებთ. კიდევ უნდა მეტი, მეტი და მეტი. ხო, ამ ასეთი ადამიანების საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ სამყაროს უყვარს გაწონასწორებულობა, ოქროს შუალედი უნდა დაიჭიროთ. მეტი, მეტი და მეტი, ეს უკვე სამყაროს აღარ მოსწონს. რატომ იცით? როცა მეტობაში გადადის, ხო, მეტი და მეტი, სამყარო რაღაცნაირად გაბრუნებთ უკან. რაღაც აი მიზიდულობით ესე განზიდვა ხდება. პლუსებისკენ თუ წახვედით, მინუსებისკენ წახვალთ. მე როგორ ზამბარა, ისე ზამბარას რო გამოწელავთ, ხო ბრუნდება მერე უკან და შეიძლება ძალიანაც უკან დაბრუნდეს, ისე რომ ხელშიც მოგარტყათ და გატკინოთ, ხო? აი ესია ეს სამყაროს დაუწერელი კანონი. რასაც ვაჭარბებთ ჩვენი ფიქრებით, ჩვენი ქმედებებით, ჩვენი საქციელით, ხო? ვაჭარბებთ და უშოთ ძალიან გადავიხარეთ პლუსებისკენ. სამყარო დაგვაბრუნებს მინუსებში, აი ესე. შეიძლება ფსკერს ქვემოთაც კი აღმოჩნდეთ. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ თქვენს ფიქრებთან. ვნახოთ ახლა თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები აქ ჩანს თქვენი ფრიად კმაყოფილება, მაგრამ მეტი და მეტი გინდათ მატერიალური კმაყოფილება. და აქვე მინდა გითხრათ, რომ სულიერებაზე წინა პლანზე აყენებთ თქვენ მატერიალურ საკითხებს. სულიერება მეორე პლანზე გაქვთ. საით მიყავხართ თქვენს ფიქრებს? რა გზა არის ეს? კი ბატონო, ფიქრები თავის ადგილზე, მატერიალური ფიქრები არის. ეხლა ნახეთ რა ხდება. ჩანს სასიყვარულო ურთიერთობა, ფლირტი, ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც ნაბიჯს გავს თქვენკენ. შეიძლება საჩუქარიც იყოს, მაგრამ როგორი რაღაცა, იცით, გზნობებია, მოწონებაა. ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ხლა ეს როგორი გზნობებია. ფიზიკურად მოსწონხართ. ესე იგი, ჩვენ როგორ ვსაუბრობთ, აზრები, რომელიც
რომელიც გონებაში გეტრიალებს, საით მიყავხართ, გზა. გზა, საითაც მიდიხართ. ძალიან მესაკუთრე, ძალიან გიყვართ საკუთარი თავი, ძალიან გიყვართ კომფორტში ცხოვრება. იცით რა არის კომფორტში ცხოვრება? გვიყვარს, კი, ყველას გვიყვარს რაღაც კარგი ნივთები, კარგი სიტუაცია, კარგი პირობები. მაგრამ ეს არის განსაკუთრებული არგანი, რომელსაც სადაც ჩანს ადამიანი, რომელსაც უყვარს განსაკუთრებულად თავისი კომფორტი, კომფორტის ზონაში ცხოვრება და ეზარება იმ კომფორტის ზონიდან გამოსვლა. აქ ჩანს ფინანსები, ბევრი სხვადასხვა არხებიდან. ნახოთ, რას მოგიტანთ და რასთან არის დაკავშირებული. როგორ იყენებთ, მოდით ნახოთ, როგორ იყენებთ თქვენ ამ ფინანსებს. ნახოთ. როგორ იყენებთ? ძალიან, ძალიან არაგონივრულად იყენებთ ამ ფინანსებს, მინდა გითხრათ. და ნახოთ, აბა, ქველმოქმედების პროცენტულობა, რამდენად ხართ თქვენ ქველმოქმედი? ნახოთ, შევეკითხოთ. რამდენად ხართ თქვენ ქველმოქმედი? რა ხდება, იცით, როცა ადამიანს აქვს ფინანსური შემოსავალი, მან 1/1% უნდა გასცეს და უნდა წარმოსვათ, რომ სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს. იცით რა არის? აი ხლა თქვენ ხომ გაქვთ მადლი და უშოთ ფინანსური მადლი, ხო? სამყარომ ჩათვალა საჭიროთ, რომ აი ამ ადამიანს აი ესე ჰქონდეს. მაგრამ ეს სულაც არ არის ძალიან გასახარი. მინდა გითხრათ, ეს არის თქვენთვის ერთგვარი გამოცდა. თქვენ ეს უნდა ჩააბაროთ, ეს გამოცდა. თქვენ უნდა არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ეს არის ღვთისმადლი. არ უნდა დაგვიწყდეთ, მადლობა უნდა თქვათ სამყაროს წინაშე, რომ ეს არის ღვთისმადლი. მოწიწება უნდა გამოიჩინოთ და უნდა გასცეთ 1/1 მაქედან. გესმით? გასცეთ გაჭირვებულ ადამიანებზე, ქუჩის მიუსაფარ ცხოველებზე დააპუროთ. აგრეთვე აი როგორც რამდენი ისინია, ხო, გამოცხადებები Facebook-ზე, საქველმოქმედოთ, აი რაღაცა ეს. უნდა გასცეთ 1/1 და წარმოთქვით, სამყაროს ვალი ასეთნაირად გადახდილი მაქვს. თქვენ თუ ამ ვალს არ გადაიხდით და მხოლოდ იფიქრებთ, რომ მე და ჩემიანებს, მხოლოდ ჩემიანებს და მხოლოდ გადატანილი გაქვთ თქვენი ყურადღება მატერიალურზე და არ ფიქრობთ სხვაზე, მაშინ ეს ძალიან ცუდად შემოგიტრიალდებათ. მოდით ნახოთ, ქველმოქმედება, ესე იგი, რა დოზირებით არის თქვენში ქველმოქმედება? რა დოზირებით არის თქვენში ქველმოქმედება? აი აქ ჩანს ფინანსური სიუხვე. ფინანსური სიუხვე, კიდევ ერთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. რომ იყოთ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ შემოდის და შემოდის თქვენთან ფინანსური ნაკადი. აუცილებელია, აუცილებელი და ძალიან საჭიროც, რომ თქვენ გასცეთ, რაც შემოგივათ, იქიდან 1/1 გაეცით. დაუნანებლად. დაუნანებლად ჩათვალეთ, რომ ეს როგორც წესი, ისე ჩათვალოთ. ვნახოთ, აბა, თქვენი განწყობა ქველმოქმედების მიმართ. თქვენი განწყობა ძალიან ზერელეთ უყურებთ, ძალიან არასერიოზულად უყურებთ ამ საკითხს და საერთოდ არ თვლით საჭიროთ, რომ იყოს ქველმოქმედება. ეს ძალიან ცუდია. რამდენად საჭიროა, რომ თქვენ გამოიჩინოთ ქველმოქმედება? მოდით ეს შეკითხვაც დავსვათ და გადავიდეთ სხვა კითხვაზე. რამდენად საჭიროა, როგორ თვლის სამყარო საჭიროდ თქვენს თქვენგან ქველმოქმედების გამოჩენას, აი ესე ვთქვა, საქველმოქმედო თვისებების გამოჩენას, გამოვლინებას? რამდენად საჭიროა თქვენთვის? აუცილებელი. აუცილებელი, ჩათვალეთ, რომ თქვენ აი ახლა გაიგეთ ეს ინფორმაცია. თუ იცოდით, კი ბატონო, ძალიან კარგი. თუ იცით და აკეთებთ, თუ იცით და არ აკეთებთ, ეს ცუდია. თქვენ ვინც ახლა გაიგეთ აი ჩემგან, რომ ქველმოქმედება აუცილებელია დიდი თანხის მიღების სანაცვლოდ, ჩათვალეთ, რომ ეს არის უბრალოდ დახმარება და რჩევა ტაროდან და სამყაროს რჩევა. ტარო თქვენ გაწვდით სამყაროს ინფორმაციას, რისით გმაცუნდა თქვენთვის.
ეხლა ვნახოთ ზოგადად აი იმ აზრებს, რაც თქვენ გიტრიალებთ თავში. ვნახოთ რა აზრებია ეს. ანუ წუთია საუბრობთ, 10 წუთია, ხო? რა აზრები გიტრიალებთ თავში, ვნახოთ. თქვენთვის უპირატესი არის ფინანსები. ფინანსები ნახეთ აი. მატერიალური კეთილდღეობა. სულ მონეტები. ამოდის ძალიან ბევრი მონეტები. ტარომ დაიჭირა ვიღაც ადამიანს, კონკრეტული ადამიანებს ინფორმაცია, როგორც მსგავსად Wi-Fi-ს. ესე, რაღაც მიყვარს ეს შედარება. ტარო დაიჭერს ხოლმე ვიღაცების ინფორმაციას, აი ხა ვინც მიყურებთ თქვენ, ხო? თქვენ გაინტერესებთ უპირატესად ფინანსური კეთილდღეობა და ამოდის ფინანსური კეთილდღეობა. ღვთისმადლი და ამასთან ერთად დიდი გამაფრთხილებელი არკანი. აქვე მიუხედავად აი ამ დიდი მადლისა, რაც სამყაროდან მოდის, აქვე არის გამაფრთხილებელი, რომ თქვენ უნდა გაუფრთხილდეთ ამ მადლს. უნდა იყოთ ქველმოქმედი, როგორც აგიხსენით უკვე. უნდა გასცეთ 1/100 თქვენი შემოსავლიდან. და ну ხო, არ უნდა დაგავიწყდეთ მიუსაფარი ცხოველები და აგრეთვე ხელგაწვდილი ადამიანების დახმარება. და უნდა წარმოთქვათ გულში, რომ სამყაროს ვალი ასეთნაირად გასტუმრებული გაქვთ. მეორე აზრი. რა გიტრიალებთ მეორე აზრი? პირველი აზრი, უპირველესი აზრი არის თქვენი ფინანსური. მეორე აზრი რა არის, ვნახოთ. რა გიტრიალებთ თავში მეორე? ой амовита амоварда аркани амоварда ეგრევე უკმა ყოფილება мамаკაცის მიმართ мамаკაცი რომლისგანაც რაღაც ამბოლო დროს იჭერ ციცივეს ეს мамаკაცი არ არის ისეთი სტაბილური ურთიერთობაში უფრო საყვარელი სტატუსით არის საკმაოდ ქარიზმატულია საკმაოდ გაინტერესებს და საკმაოდ აი მუჩი ყავხართ ამ мамаკაცს გიჭირთ მისგან გასვლა მაგრამ თან ამავე დროს ვერიტანტ უკვე მის ხასიათს, მის გამოხტომებს უკვე ცოტა რიყოს გაღიზიანებთ, მაგრამ გზნობები გაქვთ მის მიმართ. მაგიური ნიშანი სალამანდრა, რომელიც იცით როგორი ნიშანია, რომელიც შეუჩნდება ადამიანს და რო უღრნის აი ეს გზნობა. ამ შემთხვევაში სიყვარულის აი ეს გზნობა. ლტოლვა გაქვთ სასწაული ამ მამაკაცის მიმართ. სასწაული. მოდით რას გირჩევთ აბა ამ პიროვნებასთან? რას გირჩევთ თქვენ? ამ პიროვნებასთან მიმართებაში ტარო რას გირჩევთ? ანუ ესე იგი საუბრობთ კიდევ და კიდევ ვიმეორებ აზრები, რომელიც გონებაში გიტრიალებთ. საით მიყავხართ ამ აზრებს? რას მოგიახლოებთ თქვენ ეს აზრები? ვნახოთ, რას მოგიახლოებთ თქვენ ეს აზრები? კარიერაზე ნახეთ უკვე, რასაც მოგიახლოებთ. ეხლა ვნახოთ პირად საკითხებს. რას მოგიახლოებთ? თქვენი სურვილია, რომ დაუჯახდეთ ამ მამაკაცზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, ნახეთ, დაოჯახების არკანი ამოდის. მაგრამ რამდენად არის ეს პერსპექტივა, რომ დაოჯახება მოხდეს? ნახოთ მეორე არკანსაც მიუდებ გვერდით, ესე იგი ჯერ შევეკითხო, რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა? და ასე დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა თქვენსა და მას შორის? ნახოთ აბა, ნახოთ. რაღაცა ანელებს, რაღაცა აბრკოლებს ამ დაოჯახების პერსპექტივას. იცით რა არის? გზების ძიება. აი გამოსავალს ვერ ნახულობთ, რაღაცა თითქოს სურვილი, თითქოს რაღაცა დისტანცია არის თქვენ შორის. რაღაც ისეთი დისტანცია, რომელიც უფრო მეტად აი ამ საკითხთან დაკავშირებით არ გაახლოვებთ, იცით? ერთმანეთთან არ აი იმაზე მეტად თქვენ ვერ უახლოვდებით ამ ადამიანს, ვიდრე არის ეხლა თქვენ შორის. დისტანცია თქვენ შორის არის. თქვენი ურთიერთობა, თქვენი ჩანაფიქრი არის, რომ თქვენ იყოთ ერთად, მაგრამ აი დამაბრკოლებელი არის ეს დისტანცია და მე ვფიქრობ, რომ აი ეს წინადადება მამაკაცისთვის მიუღებელია ამ ეტაპზე. მე ასე ვფიქრობ. აქ რომ ყოფილიყო, აი ახლავე გაჩვენებთ შესაბამის არკანს.
რომელიც შეიძლება რომ მეთქვა დარწმუნებით რომ დაუჯახება ყველა ვარიანტში მოხდება. აი ნახეთ, ეს რომ ყოფილიყო. კი. ვიტყოდი რომ დაუჯახება მოხდება. პრინციპში შედგებოდა პროგრამა და გეტყოდით რომ დასკრინეთ. თუმცა ეხლა შეგიძლიათ რომ დასკრინოთ, რა იცით, ყველაფერი ხდება. შეიძლება სასწაულიც მოხდეს და ეს არგანი, აი ეს ორი არგანი, აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით რომ შეინახოთ თქვენს მობილურებში და თქვენი სურვილი არის რომ დაოჯახდეთ ამ მამაკაცზე, ხო? და გქონდეთ აი ეს პროგრამა. დაოჯახების ალბათობა გაიზრდება. კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობდა ტაროს აჯავო გაშლა, ასეთ თემაზე აზრები, რომელიც გონებაში გიტრიალებთ, საით მიყავხართ ამ აზრებს. რას მოგიახლოვებთ თქვენ ეს აზრები? ასე თუ ისე განვიხილეთ ჩვენ, რას მოგიახლოვებთ ეს აზრები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ეს აუცილებელია ტაროს მიმართ, თუნდაც ჩემს მიმართ, იმიტომ რომ მოტივაცია მემატება და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი კიდევ ეს მადლიერება და ლაიქები. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ ესეთი პერსონალური გაშლები, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ინდივიდუალურად გაგეშლებათ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე საინტერესო თემებზე, რომელიც გაინტერესებთ. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასეთნაირად დროებით მინდა დაგემშვიდობოთ, დროებით დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ მშვიდობიანი დღე, მშვიდობიანი დღეები. წარმატება, ორმხრივი სიყვარული, ბედნიერება და ყველაფერი ისე ექონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.